ყველაზე ცუდი ქართული სიმღერა რომელია შენი აზრით? ძველი ქართული სიმღერები რო არის, აი კინოებში რო არის ძველი ქართული სიმღერები, აი მე არ მომწონს მე პირადად. რატო არ მოგწონს? ანუ არ შემესაბამება, რავი, ახალი თაობა რომ მოდის, ცოტა არა ის არის რა. რომელი ფილმის ძველი ქართული სიმღერა არ მოგწონს? უდიპლომოს. უდიპლომოს ასიწო? აუ მე ძალიან მომწონს. მაგ სიმღერას გუკრავდი კიდევაც პიანინოზე, მუსიკას გუკრავდი. ძალიან მომწონს. კარგი, კიდე რომელი ფილმის მუსიკა არ მოგწონს? სიმღერა არ მოგწონს შენ? სიმღერა დანარჩენი ყველას მომწონს. აა, დანარჩენი მარტო კონკრეტულად უდიპლომოს ასიწოს სიმღერა არ მოგწონს. ზოგადად ქართული სიმღერები როგორია შენი აზრით? კაია? კი, ჩემთვის კარგია. გვაქვს ხო ქართული ეს ნიჭი რომ ვიმღეროთ კარგად? კი. შენც ხო არ გაქვს ნიჭი? კი, მე სუმღერი. აა, ქონია ბავშვს. აბა ერთი წამიმღერე რამე. ყვარონ ქალო გული მიდგამს გამომძახი და ღმიდანა მეუნება გიხაროდენ და გინახელ ერთმიდანა რომ გიყურებ ვიბადები ვიბადები თავიდანა გოგო შენი სიყვარული არა მოვა გულიდანა ჰიდაინაინანაინანაინანაინა. ძალიან მაგარი ხმა გაქვს. ანუ შენ ბუსკვერცხი მიდი გახსენი და კომენტარს დაწერეთ ვის გაქვს ესეთი მაგარი ხმა. ყველაზე ცუდი ქართული სიმღერა რომელია შენი აზრით? ჩემი აზრით ყველა ქართული სიმღერა კარგია, რავი, რადგან ქართულია მაგით. კარგი მაშინ, ყველაზე ცუდი მუსიკა აი რომელია ზოგადად მსოფლიოში, აი კრინჯი, რო არ მოусმენ. აი ყურებიდან სიცხე რო გადმოგივა, რო ჩართავენ და ყურებიდან სიცხე მოგდის. სიგმა ბოი. სიგმა ბოი. მეც არ მომწონს სიგმა ბოი. კიდე რა? სიგმა გორლი როა კიდე რა. ეგ არ ვიცი თუ არსებობდა. კიდე? ლაბუბუზე როა რაღაცეები ეგეთი. აა, კაი. შეგიძლია სიგმა ბოი წაიმღერო ცოტა? არა, არ ვიცი, არ. კარგი, ქართველი რომელი მომღერალი მოგწონს მაშინ? თუ ესეთი კარგები ვართ ქართველები? ნინო ჩხეიძე. ნინო ჩხეიძე? რომელი მუსიკა მოგწონს ნინო ჩხეიძის? აუ, არ ვიცი, მომღერალის ნაწყვეტები რომ აქვს შეხვედრილი, ყველა მომეწონა რასაც მოусმენი. აჰა, შენ ბუსკვერცხი მიდი გახსენი და მადლობა. აი ესეთი საყვარელი სქვიში ამოუვიდა.